მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. დიდი მადლობა, რომ ისევ ჩემთან ხართ. დიდი მადლობა, რომ უყურებთ ჩემს გაშლებს. მოვედი თქვენთან ექსპრეს გაშლით და მოდით უცებ ნახოთ ამ წუთას შესაძლებლობა რომ გქონდეს, ხო? ის რას გეტყოდათ? აი ამ წუთას ისე თქმა უნდა ამ ადამიანს თქვენთვის, რომელსაც თქვენ ჩაიფიქრებთ. ეს იქნება ექსპრეს გაშლა, გვექნება სამი ვარიანტი და შესაბამისად ვირჩევთ ერთ-ერთ ვარიანტს. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ორი ვარიანტი ან სამი ვარიანტი, მანდ მაინც პარტნიორზე არა, შეგიძლიათ სხვა ადამიანებზე ჩაიფიქროთ, მეგზობელზე, ნათესავზე, მეგობარზე და ასე შემდეგ. მაშინ ასე უცებ ნახოთ, რას გეტყოდათ ამ წუთას თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. ეს არის საჯარო გაშლა, შეგახსენებთ. პირადი გაშლისთვის უნდა მომმართოთ, მომწეროთ Facebook გვერდზე, ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე, Messenger-ში, ან მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 511 13 18 18. ესე იგი, როგორც გითხარით, გვექნება სამი ვარიანტი. პირველი ვარიანტი იქნება ციტრინი, მეორე ვარიანტი იქნება შავი ტურმალინი და მესამე ვარიანტი იქნება ტრადიციულად მალაქიტი. ამ სამი ვარიანტიდან უნდა ერთჩოთ ერთ-ერთი, შეგიძლიათ აერჩოთ ორი ვარიანტი, თუ ჩაიფიქრებთ ორ პიროვნებას, შეგიძლიათ აერჩოთ სამი ვარიანტი და სხვადასხვა ადამიანები ჩაიფიქროთ შესაბამისად. სხვადასხვა ვარიანტებზე. მე მგონი საკმარისი დრო იყო იმისთვის, რომ შეგერჩიათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დააპაუზოთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გამოიყენოთ სურათი იმისთვის, რომ მოახდინოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის ვიზუალიზაცია და ასევე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ წარმოთქვათ მისი სახელი, ანუ მაქსიმალურად გამოიყენოთ ყველა ხერხი იმისთვის, რომ გააკეთოთ ადამიანის ვიზუალიზაცია. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაშინ ასე შემოკარგებო, მანდ ვინც აირჩია პირველი ვარიანტი, ნახოთ რას გეტყოდათ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი ამ წუთას. ოსტასტა პირველი ვარიანტი მოყვა ეს. აქ როგორი ამბებია, ჩემო კარგებო. პირველ ვარიანტზე რას გეტყოდათ, რომ შეეძლოს ეხა თქვენთვის რაღაცის თქმა, ხო? ამის შესაძლებლობა, ან უბრალოდ შეიძლება მას რაღაცა ბიუშლის ხელს, რომ დაგელაპარაკოთ, თუნდაც არ ვიცი, სიამაყე, თუნდაც უბრალოდ არ გეუბნებათ და გულში მალავს ამას, მაგრამ პირველ ვარიანტს მინდა ვუთხრა, რომ აქ საოცარი ამბავია. ალბათ გეტყოდათ, რომ თქვენ ხართ მისი ზისხივი, ხომ, რაღაცა სინათლე მის ცხოვრებაში და ცხოვრების საჩუქარი რეალურად, იმიტომ რომ შესაძლოა თქვენ ამ ადამიანს რაღაცაში ეხმარებით. კი ბატონო. კი, რეალურად პირველი ვარიანტი შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ადამიანისთვის ხართ, აი, როგორც მაშველი თქვენ. ეხმარებით მას სირთულეების გადალახვაში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საერთო სირთულეებიც ბევრი არის პირად ურთიერთობებშიც, ხომ, თქვენთან რაღაცა ესეთი პრობლემები არის, ხომ, შეიძლება ერთმანეთზე ნაწყენებიც ხართ, ან სულაც არა და ერთად ხართ, ეხა ჩვენ ამას არ განვიხილავთ, ეს ადამიანი ფიქრობს და ძალიან უნდა იმის თქმა, რომ აი ის პრობლემები, ის შავბნელი პერიოდები, რაც ამ ადამიანს ჰქონდა, სწორედ თქვენი დამსახურებით გადალახა მან და სწორედ თქვენი დამსახურებაა, რომ ის ზისხივს ხედავს და სწორედ თქვენი დამსახურებაა, რომ ის ეხა სწორ გზას ადგას, ხო? იმიტომ რომ აი მართლა რაღაცნაირი ისეთი რეალური მადლიერების სიტყვები მოდის აქ, ხომ, რომ რაღაც აი არ ვიცი, ქარიშხალიდან, ვულკანიდან, ცუნამიდან ამოაძრუნეთ ეს ადამიანი, ხო? თითქოს თქვენ ხართ როგორც მისი მფარველი ანგელოზი და ესე ვთქვათ, სანთელი, რომელიც მას გზას უნათებს.
არ ვიცი, შესაძლებელია აქვს უაც პრობლემებში ეს ადამიანი არ იყო, ხო, პირველ ვარიანტებს ეხება და შესაძლებელია იდეალურად არის თქვენთან ყველაფერი, მაგრამ ამ ადამიანს აი ეს შეიძლება იმიტომაც არ გეუბნებათ, ხო? ანუ ჩვენ ხარ რეალურად ვნახულობთ, რომ აი ამ ცოტა შესაძლებლობა რო კონდეს, რას გეტყოდათ? შესაძლებლობა შეიძლება შორს არ ველგეუბნებათ და აი იმიტომ რა შეიძლება, იმიტომ რომ უბრალოდ ამაზე ლაპარაკი არ სურს ამ ადამიანს, მაგრამ მას გულში აქვს აი მაინც ის მომენტი, რომ თქვენ რეალურად ამ ადამიანს როგორც აი მართლა მფარველი ანგელოზი იხსნით ხოლმე ყველაფრისგან. ეს ამ ადამიანს თქვენს მიმართ მართლა ესეთი განწყობა აქვს. ამ თვითას როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა გქონდეთ, როგორი ურთიერთობაც არ უნდა გქონდეთ ერთმანეთთან, ადამიანი რეალურად ფიქრობს, რომ თქვენ შეძელით ამ ადამიანის ამოყვანა რაღაცა ტალახიდან, რაღაცა გაუგებრობებიდან, რაღაცა ცეცხლოვანი ქარბუქებიდან და ასე შემდეგ. თქვენ მისთვის ცხოვრების საჩუქარი ხართ. აი ეს სიტყვა იქნებოდა მისი სიტყვები მას, რომ შეეძლოს ეხა თქვენთან საუბარი. ესეთი იყო პირველი ვარიანტი, მშვენიერი პირველი ვარიანტი და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როგორ ურთიერთობაში ხართ ამ წუთას ერთად. დასტა არის ცოტა პიარა და ძალიან დიდი ფაქტიურად 4 დასტის ხელა. შესაბამისად ცოტა ასეთ შეხათ რთულია და ძალიან არ მოყვარს ხოლმე ესე უხეშად ტაროსთან მოპყრობა, ხო, უშხეში მოპყრობა, როდესაც ესე ისვრი და ატყაპონებ ტაროს. მეორე ვარიანტი. ვინ შეარჩია საშავი ტურმალინი? ჩემო კარგებო, რას გეტყოდათ? თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი რომ შეეძლოს. მეორე ვარიანტშიც ანალოგიურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როგორ ურთიერთობაში ხართ თქვენ ამ ადამიანთან, ხომ დაშორებულები ხართ, ერთად ხართ თუ არა. ამას ეხა ჩვენ არ განვიხილავთ, ჩვენ უბრალოდ ვნახულობთ რეალურად, რაც ენის წვერზე ადგას, რაც რეალურად დამალული აქვს გულში, მაგრამ არ გეუბნებათ. ვაი, მეორე ვარიანტი. აქ იმხელავნება. ოხოხოხოხო. მეორე ვარიანტი. პირდაპირ მოდით ასე ვთქვათ, რომ მეორე ვარიანტში თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენ ხართ მომაჯადოებელი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მას აი ასე ვთქვათ, ყველანაირად აჯადოებთ, ყველანაირად იზიდავთ, იმიტომ რომ თქვენს მიმართ მას არანორმალური ნება აქვს. და ეს გაითვალისწინეთ. შეიძლება მას თქვენთან უნდა კიდევაც ინტიმური ურთიერთობა, ან სულ ამაზე ეფიქრება, თუ არ გაქვთ მასთან ინტიმი, იცოდეთ, რომ მას არანორმალური ნება აქვს თქვენს მიმართ და საოცარი მიზიდულობა აქვს. ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ გიждდება თქვენზე და ასევე ფიქრობს, რომ პატარა ჯადოქარი ხართ, ხო? ჯადოქარი იმ გაგებით, რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მოხიბლავს ნებისმიერ მამაკაცს, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მიიზიდავს ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ხელს დაადებს, ხომ? აი რაღაცნაირად ცეცხლოვან ქალად არ გიქვავთ, ხომ? შეიძლება ხართ კიდევაც ესეთები, იმიტომ რომ მას რახან ესეთი აქვს, თქვენ სწორედ ესეთიც იქნებით, რა თქმა უნდა. გარდა ამისა არის ის მომენტი, რომ არ ვიცი, აქ თუ იყო ოჯახური ურთიერთობა, აქ თუ იყო ოჯახური ურთიერთობა და დაშორდით ერთმანეთს, და ასევე ნუ ესეთი დიდხნიანი ინტიმური ურთიერთობა და ეხა რაღაცნაირად თქვენი გზები გაყრილია, მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანს ძალიან უნდა თქვენთან ინტიმი, ძალიან უნდა თქვენთან მოგრუნება, ხო? აი ამას ნამდვილად გეტყოდათ, ხო? სხვა თუ არაფერი, ის რომ თქვენთან ერთი ნებიანი ღამე გაატაროს, მისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და ეს არ არის მხოლოდ უბრალოდ ასე ვთქვათ ღამე ღამისთვის, ხო? მას მართლაც საოცარი მიზიდულობა აქვს თქვენს მიმართ. ხო, ნუ აქ მეორე ვარიანტში რაღაცნაირად ურთიერთობა აშკარად არეულია, იყო ნებიანი ურთიერთობა და შემდეგ უკვე აჰა ურთიერთობა აირია. აქ შეიძლება საუბარი იყოს სამკუთხედებზეც კიდევაც, ხო? ანუ მეორე ვარიანტი შესაძლებელია სამკუთხედებზე რეზონირდეს, ჩემო კარგებო, ამიტომ ხართ გზაგაზაყარზე, ამიტომ შესაძლებელია აქ რაღაცნაირად ძალიან რეზონირდება ეს მათთვის, ვინც სამკუთხედში არის, ან მეუღლეა, ან საყვარელია ურთიერთობაში და ამიტომაც ხართ თითქოს რაღაცნაირად გვიჩვენებს აქ ოჯახსაც, ამით
და გუჩვენებს სხვადასხვა გზებს, ხო, განსაკუთრებით თუ მესამე პირებს, ხო, საყვარლის პოზიციაში თუ ხართ, განსაკუთრებით თქვენ გეხებათ მეორე ვარიანტი, იქიდან გამომდინარე, რომ ხო, აი რაღაცნაირად თითქოს იშლება ეს ყველაფერი, მაგრამ ადამიანის ამაზე თქვენზე სულ თქვენთან ურთიერთობაზე ეფიქრება, ხო? შეიძლება აქ თქვენთან ქონდა ისეთი განცდები, რაც სხვასთან არ ქონდა, ხო? კი, ეს არის ხორციელი ბნება, მაგრამ იმდენად ძლიერი, რომ ამას თავს, ნუ, რაღაცნაირად ვერ უყრის, ვერ შორდება ამ ფიქრებიდან, ვერ გამოდის ამ სრულებიდან, ვერ გამოდის, ხო? აქ ნუ შეიძლება დროებითი განშორებაც იყოს, ხო, რაღაცა უფრო ცოტა ხანი აღარ ურთიერთობთ ერთმანეთთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ მისთვის თქვენ ხართ ქალი ცეცხლი ნება, რომელთანაც რომლისთვისაც ურთიერთობა, უფრო სწორედ არის, ну, მთელი თან ცეცხლთან თამაშიც და ძალიან დიდი სიამოვნებაც. აი, ამას გეტყოდათ მეორე ვარიანტებს, რაღაცნაირი ექსპრეს გაშლა გამოგდის ჩემო კარგებო. მესამე ვარიანტი, ვინჩი არჩია მალაკიტის ქვა, ნახოთ რა ხდება ეხლა თქვენთან. ამ წუთას რაც გეტყოდათ, თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. აქ არ გვაქვს საუბარი იმაზე, ხა როგორ ურთიერთობაში ხართ და რა შვებით და როგორ ხართ. ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს რა ადგას ენის წვერზე და რას გეტყოდათ ამ წუთას ისმას, რომ შეეძლოს, ხო? ნახოთ მესამე ვარიანტებთან რა ხდება. მესამე ვარიანტმა გაგვისერიოზულა სიტუაცია, მესამე ვარიანტ საუბარი უნდა რაღაცეებზე, მესამე ვარიანტს არ ვიცი, აქ რაღაცა პრობლემა შეიქმნა ურთიერთობაში და შემდეგ დაშორება მოხდა თუ რა იყო, ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ აქ რაღაც ტოქსიკური ურთიერთობებიც იყო, რაღაცა პრობლემებიც იყო მესამე ვარიანტში, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანს საუბარი უნდა, რაღაც თემები განსახილველი არის თქვენ შორის, საუბარი ამ ადამიანს მართლაც უნდა და უნდა აი ამ მნიშვნელოვან ამბავზე, რაც შესაძლებელია თქვენთვის არის დაფარული. რაც თქვენთვის არის დაფარული, რაც თქვენთვის არის ჩაკეტილი. ეს ადამიანი გეუბნებათ, რომ თქვენ მხოლოდ მედლის ერთი მხარე იცით და რეალურად სიმართლე, აი იმ რაღაც ამბის გამო, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენ ორისთვის და ძალიან კარგად ხვდებით, ეხა ჩვენაზე გვაქვს საუბარი, ამ ეს ადამიანი რატომღაც სიმართლეს მალავს, რატომღაც სიმართლეს ბოლომდე არ ამბობს. ანუ რეალურად აქ ძაღლის თავი სადღაც სხვაგან არის დამარხული, შეიძლება აქ გარკვეული პრობლემები შეიქმნა კიდევაც თქვენს ურთიერთობაში, აი იმ ინფორმაციის გამო, იმ ყალებში ვამობ სიმართლის გამო, რაც თქვენ იცით, მაგრამ რეალურად ეს ადამიანი გეუბნებათ, რომ თქვენ სიმართლე ბოლომდე არ იცით, ან ბოლომდე სიმართლე არ გესმით და ამაზე დაგელაპარაკებოდა, დაგიხსნიდათ, მაგრამ რატომღაც ეხლა ეს ადამიანი ამაზე თქვენთან ვერ საუბრობს, თევზივით მართლაც დამუნჯებულია და მინდა გითხრათ, რომ იძულებულია რომ იყოს ჩუმად, ხომ? ანუ რაღაცის, ვიღაცის თხოვნით, რაღაცა მიზეზების გამო არ ჩამოვთვლით და ვერ ჩამოვთვლით ეხლა აქ ჩვენ მიზეზებს, ადამიანი იძულებულია ფაქტიურად ძალით, რომ ამაზე არ ისაუბროს, ხომ? ხმა არა მოიღოს, ამაზე არ ისაუბროს, ხო? ანუ ერთის მხრივ აქ შეიძლება იყოს მისი სიამაყეც, ერთის მხრივ შეიძლება აქ იყოს რაღაცნაირი, კი, შეიძლება თქვენს მეტოქეზეც იყოს აქ საუბარი, ხომ? ქალბატონზე, რომელმაც რაღაცნაირად გული გადკინათ ძალიან, სხვათა შორის მესამე ვარიანტში ცოტა მძიმე არკანები მოგდის აქ და აქ ენერგეტიკაც საინტერესო იქნებოდა, როგვენახა. მაგრამ ეს იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტულად თქვენ გაინტერესებთ და რა თქმა უნდა პირად გაშლაში და არა საჯარო გაშლაში, იმიტომ რომ პირველი და მეორე ვარიანტიდან განსხვავებით აქ კარგად ფონად მოდის, რომ აი ეს რაღაცნაირი ენერგეტიკული პრობლემები არის ამ ადამიანთან და შეიძლება აი ეს პრობლემები, რაც იყო, დაუბრუნდებით ემას, ეხებოდა
თქვენს მეტოქეს, განსაკუთრებით ეს ქალბატონის ეხება, ხო, იმიტომ რომ მამაკაცებიც მისმენენ და მათაც მადლობა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ეხება სხვა ქალბატონს, ხო, მამაკაცების შემთხვევაში ვიტყვი, რომ შეიძლება ეს თქვენი მიჯნურის მეგობარი იყო დაქალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელმაც ძალიან გააფუჭა სიტუაცია, ხო, მეგობარი, რომელმაც გააფუჭა სიტუაცია, ქალ მეგობარზე მაქვს საუბარი. და ქალბატონების შემთხვევაში, ქალბატონების მსვენებლების შემთხვევაში, თქვენ ერთი მხარე იცით, ის რაც მოგიტანეს თქვენ ამბავი, ის რაც თუნდაც თქვენმა პარტნიორმა გითხრათ, ბოლომდე გახსნილი ეს ამბავი არ არის. აი, ბატონო, აქ ნიღაბით არის, ხო? ბოლომდე გახსნილი არ არის ეს ამბავი. ანუ თქვენ რაღაცა ამბავი ბოლომდე არ იცით და გეტყოდათ, ხო? ანუ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი ამ ამბავს გეტყოდათ, ენის წვერზე ადგას, მაგრამ გარკვეული სერიოზული მიზეზების გამო ამას ვერ ამბობს. ასევე მესამე ვარიანტს მინდა უთხარო. აქ სასურველია, რომ რა თქმა უნდა, ძალიან მცირე ვარიანტზე და ყველას ეს არ ეხება, რომ აქ აღელვება და ანერვიულება არ იყოს, მაგრამ სასურველია, რომ ინახოს ამ ადამიანზე გაკეთდეს დიაგნოსტიკა, იმიტომ რომ ცოტა ისეთ ენერგიებშია, ხო? ანუ აქ მარტო ვიღაცა პირზე ხელს არაფარებს და არეუნება, რომ არ ელაპარაკო. აქ შეიძლება რაღაცა მექანიზმებით აიძულებენ მას, ხომ, რომ ხმა არ მოიღოს. თუმცა აი ამ პრობლემაზე მას უნდა თქვენთან ლაპარაკი და თითქოს უნდა რომ დაგანახოთ რაღაცნაირად მედლის მეორე მხარეც, მაგრამ ამას ვერანაირად ვერ ახერხებს. ანუ თქვენ ბოლომდე სიმართლე არ იცით, უნდა რომ დაგანახოთ მედლის მეორე მხარე, მაგრამ ამას რაღაცნაირად ვერ ახერხებს. აი ესეთი იყო, ჩემი აზრით საინტერესო იყო, ექსპრეს გაშლა იყო, მაგრამ საინტერესო და საკმაოდ ინფორმატიული ექსპრეს გაშლა გამოვიდა. იმედია მოგეწონათ, შემოკარგებო. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და პირადი გაშლისთვის უნდა მომმართოთ პირადად WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 511 13 18 18, და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე მესენჯერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ძალიან ბევრი გვერდი გაკეთდა ტაროს სამყაროს სახელწოდებით. რა თქმა უნდა, ამას ვერავის ვერ დაუგვაუგზავნა და ამაზე საუბარს ნამდვილად არ დავიწყებ და დროს არ დავკარგა. უბრალოდ არც კორექტული არის ეს სიტყვები, არც ჩემი გამოგონილი არ არის, რომ ვიღაცამ თქვა ვერ გაიმეოროს და იგივე არ დაარქვას. ამაზე კოპირაიტი არ მაქვს მე, შესაბამისად უბრალოდ დაუკვირდით, რომ ნამდვილად ჩემ გვერდზე ხართ, იმიტომ რომ ხშირია უკვე შემთხვევები, რომ ჩემი ერთგული მსმენელებიც მწერენ, რომ რაღაცნაირად სხვას მიწერეს, სხვაგან მოხვდნენ, არ ვიცი, რაღაც აირია, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, რომ იგივე სურათები დადო ვიღაცამ, მაგრამ ჩემს გვერდზე რო შემოხვალ, დარწმუნდით, რომ დევს მხოლოდ ჩემი ვიდეოები, ჩემ როხრო ხახმას გაიგებთ. და ყველაზე უტყუარი რაც არის, არის ის, რომ პირდაპირ შეგიძლიათ მომწეროთ ჩემს პირად ნომერზე 511 13 18 18, მომწერეთ WhatsApp-ში ან Viber-ში და ამ ნომერზე რა თქმა უნდა ჩემს გარდა სხვა ვერავინ ვერ გიპასახეთ. მე უდიდეს ბედნიერებას, სიყვარულს, სიმშვიდეს და კეთილდღეობას გისურვებ.